მოგესალმებით მეგობრებო, მე მოგდავი ხელოვნებათ მცოდნე ვარ და უკვდავ ამბებს მოგითხრობთ. ამ ვიდეოში მსურს ვისაუბრო ედგარ დეგასა და მისი შესანიშნავი ბალერინების შესახებ. 1874 წლის 15 აპრილს პარიზში საინტერესო ამბავი მოხდა. ფრანგულ ჟურნალ შარივარში ერთ-ერთმა კრიტიკოსმა, სახელად ლუი ლერუამ სტატია გამოაქვეყნა, რომელშიც იგი რამდენიმე ახალგაზრდა ფრანგ მხატვარს, რომლებიც გამოფენებს ღიაცის ქვეშ მართავდნენ, მისი აზრით შეურაცხმყოფელი ტერმინით მოიხსენიებდა. რაც არ უნდა გასაოცარი იყოს, მისი ეს ტერმინი შემდგომში სამუდამოდ დამკვიდრდა მსოფლიო ხელოვნების ისტორიაში და საწყისი ირონიული ქვეტექსტით სამარადჯამოდ გაქრა, რადგან ახლა ამ ტერმინის ხსენებისას აზრადაც არავის მოსდის ლუი ლერუა და მისი ცინიზმით გაჟღენთილი ფრაზები. დიახ, თქვენ სწორად მიხვდით. საუბარი იმპრესიონიზმზეა, შთაბეჭდილების მხატვრობაზე და იმ 30 გენიოსზე, რომლებმაც პირველმა გადაწყვიტეს აკადემიზმთან ზღვარის გავლება და რეალური სამყარო სასახვა თავისი წარმავალი ემოციებისა და ცვალებადი შთაბეჭდილებების არასტაბილური სახით. თითოეული მათგანი ერთმანეთისაგან რადიკალურად განსხვავდებოდა, მიუხედავად იმისა, რომ მათი მთავარი მამოძრავებელი იდეა და ძალა მხოლოდ ერთ რამეს უკავშირდებოდა: წამიერი სილამაზის გადმოცემას. თუმცა სილამაზის აღქმა, ისევე როგორც მისი გადმოცემის ხერხები, ინდივიდუალურია და პირადი ხედვის ინტერპრეტირებაც ყველა სხვადასხვა გვარად გამოსდის. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ისინი არ ეძებდნენ მარადიულ სილამაზეს, იდეალს, რაც იმპრესიონიზმს კლასიციზმისგან განასხვავებდა. ექსპრესია, ფერისა და მისი სილამაზის მეშვეობით ნახატის არსის გადმოცემა, ჟღერადობის შეგრძნება, სამყაროს ცოცხლად და ნათლად აღქმის უნარი, პერსონაჟების მთავარი დამახასიათებლების მისაგნებად მოძრაობის გამოყენება, ფერწერაში სამყაროს პოეტურის აღქმის შეგრძნება, მკვეთრი მონასმები, დახვეწილი და მრავალფეროვანი ტექნიკა, გაცოცხლებული წამი. ეს ყველაფერი ერთად ქმნის სრულიად ახალ, ძველისაგან რადიკალურად განსხვავებულ მიმდინარეობას უდიდეს ნახტომს ხელოვნებაში, რომლის მიღებაც საზოგადოებას ძალიან გაუჭირდა, რადგან რაღაც ახალი ყოველთვის შიშის მომგვრელია და ახალ იდეას მუდამ წნეხის ქვეშ გავლა უწევს, სანამ მსოფლიო მას მიიღებს და აღიარებს. შესაბამისად არც იმპრესიონიზმის ჩასახვის საწყისი ეტაპი იყო გამონაკლისი. ყველასათვის საინტერესო ხელოვანი, რომლის შთაგონების წყაროც მანტონიასა და ვერონეზეს ნამუშევრები იყო და რომლის ნახატებშიც ყველაზე მეტად ბალერინები ჭარბობდნენ. თუ მისი შემოქმედება ადრეულ ასაკში რეალიზმით გამოირჩეოდა, 1873 წლიდან მან სრულებით შეცვალა სტილი და გადაწყვიტა აესახა თანამედროვე ცხოვრება მისი ყველანაირი გამოვლინებით. სწორედ ამ მომენტში შეუერთდა გამიზნულად თუ გაუაზრებლად ეს საოცარი პიროვნება იმპრესიონისტთა რიგებს. იგი დაიბადა 1884 წლის 19 ივლისს ბანკირის ოჯახში. არისტოკრატული წარმომავლობა, გავლენა, ინტერნაციონალური კონტაქტები, ხელოვნებისადმი დაინტერესება და სიყვარული, ეს ის მახასიათებლებია, რომლებიც ედგარის ოჯახს გააჩნდა. 13 წლის ასაკში დეგამ დაკარგა დედა, რაც საშინელი დარტყმა იყო პატარა, ჯერ კიდევ უდიდესი მომავლის მქონე ბიჭუნასათვის, რომელიც იმ დროს ლიცეუმში სწავლობდა და მამას, ოგიუსტ დე გას, სურდა, რომ ვაჟს მისი საქმე გაეგრძელებინა. თუმცა ედგარმა, რომელმაც მომავალში გვარი დე გა დეგად გადააკეთა, ხელოვნება არჩია იურისპრუდენციას და 1894 წელს ნატიფი ხელოვნების სკოლის პარალელურად მან ლუი ლამოტის სახელოსნოში დაიწყო მუშაობა. ლამოტი კი, როგორც მოგეხსენებათ, უდიდესი ენგრის ერთ-ერთი საუკეთესო მოწაფე გახლდათ. თუმცა ყველაზე საინტერესო ეპოქა ედგარ დეგას ცხოვრებაში მაშინ დაიწყო, როდესაც იგი 18 წლის ასაკში ლურში ძველი მხატვრების ნახატების ასლებს ქმნიდა და არაჩვეულებრივად გადახატა რაფაელის ფრესკები.
ზუსტად ლუვრში, სრულიად შემთხვევით გაიცნო ედუარ მანე. როდესაც დეგა ავანტგარდენ არტისტში ხვდება კლოდ მონესა და ალფრედ სისლის, დაინტერესდება მოცეკვავე ქალებით, სწორედ ამ პერიოდიდან იწყება თანამედროვე ცხოვრების გამოვლინებებისადმი უდიდესი ლტოლვა, რაც გულისხმობდა თუნდაც ჩვეულებრივი პარიზელების ცხოვრების წამიერ აღწერას და ემოციების ყველასათვის ხელმისაწვდომობას, ყველანაირი ჩარჩოების გარეშე, გაშეშებული მომენტების დაუსრულებელ ფაქტებად გადმოცემა, მათი ცვალებადობის წყალობით. შეიძლება ითქვას ფაქტობრივად ესაა საწყისი ეტაპი მისი იმპრესიონისტობისა, თუმცა ეს ტერმინი მაშინ ჯერ კიდევ არ არსებობდა. დეგას ნამუშევრები ემოციური თვალსაზრისით რაღაცით გვახსენებენ პულსენს. თითქოს მისი ნახატები ქმნიდნენ ხიდს და ადამიანები მომავალში გადაყავდათ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება კინემატოგრაფიასთანაც კი გავავლოთ პარალელი. დროთა განმავლობაში დეგა უფრო და უფრო მეტად იყენებდა პასტელებს თავის შემოქმედებაში, რაც კონიუნქტივიტით აიხსნება, რომელიც მას საფრანგეთ-პრუსიის ომში განუვითარდა. მისი ბალერინები იდეალური ასახვა სხეულის, მათი აგებულების, ფერებისა და მოძრაობის, სიუჟეტი მოცეკვავე ქალებს, რომელიც მას ყველაზე მეტად იზიდავდა და რომელშიც საკუთარი სტილი აღმოაჩინა. შემდგომში ამ ყველაფერს მოჰყვა ცხენები, მხატვრის დაინტერესება დოღით და ამ გატაცებამ უამრავი შესანიშნავი ხელოვნების ნიმუში შემოგვინახა და მისი ქანდაკებები. შედეგი მხედველობის გაუარესებისა და ამის მიუხედავად ხელოვნების ერთგულებისა. იმპრესიონისტების ბოლო გამოფენის შემდეგ სამწუხაროდ დეგას ნახატების გამოფენა მის სიკვდილამდე არ შემდგარა. დეგა კი 1917 წელს 27 სექტემბერს გარდაიცვალა. თითქმის საბოლოოდ დაბრმავებული ხოლო მისი ბრმა ხელოვნება გამოფენაზე 1918 წელს გაიტანეს. მიუხედავად საუკუნეების გასვლისა, ედგარ დეგა დღემდე პოპულარულია ახალგაზრდებშიც. ისინი ცდილობენ შექმნან ნივთები, აქსესუარები და თილისმები მისი ნახატებით და შეიყვარონ ისინი, როგორც თავად ედგარს შეიყვარებდნენ, ჩვენს დროში რომ ეცხოვრა და ემოღვაწევა. დიდი მოთმინება მჭირდება, რათა დავამთავროს სურათები, რომლებიც უმოწყალოდ მართმევს დროს. შემოსავალი არ მაქვს, მაგრამ ხელოვნების დიდი სიყვარული და პატივისცემა არ მაძლევს უფლებას, რომ მათ უდიერად მოვეპყრო. ეს სულში ჩამწდომი ფრაზები ედგარ დეგას ბაგეებს დასცდათ და დამეთანხმებით ალბათ, რომ არც ერთ ადამიანს გულგრილს არ დატოვებს. რადგან გიყვარდეს ხელოვნება ასე, უფრთხილდებოდე მას ასე და პატივს სცემდე რჩეულთა ხვედრია, და ასეთი ადამიანები იმსახურებენ, რომ მათმა შემოქმედება მსოფლიო ნახოს და მსოფლიო აღაფრთოვანოს ისე, რომ სამუდამოდ დარჩეს მეხსიერებაში შეგრძნება, რომელსაც ადამიანი ტილოების ცქერის დროს იგრძნობს, და დეგამ ეს მოახერხა. მან მოახერხა თითოეული ჩვენგანის სულში დაეტოვებინა პატარა ნაწილი თავისი უსაზღრო სამყაროსი, და ამისთვის მხოლოდ ერთი თვალის შევლებაც კი საკმარისია მისი მოლურჯო მოცის პროტონებით გაჯერებული ბალერინებისათვის. უბრალო ბალერინებისათვის, რომლებიც თითქოს თავიანთ საყვარელ საქმიანობას ემსახურებიან და მეტი არაფერი. მაგრამ ეს რა თქმა უნდა ზედაპირული ანალიზის მოყვარულთათვის, რადგან თუ კი ადამიანს ოდნავი ემოცია მაინც გააჩნია, ის აუცილებლად იგრძნობს რაღაც მეტს, რაღაც იმაზე გაცილებით მეტს, ვიდრე ეს ერთი შეხედვით ჩანს. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, თავადაც იცით რაც უნდა გააკეთოთ. მე კი შემდეგ ვიდეომდე გემშვიდობებით.